მაისიდან ხვალიდან ჩვენ გავცელთ შესაბამის ნებართვებს რომ მუშაობა განაახლონ სამშენებლო სექტორში მომუშავე ყველა კომპანიამ და ყველა კომპანიამ რომელიც დაკავებული არის სამშენებლო მასალების წარმოებაზე. Ასევე აქვე შეგვიძლია ვთქვა რომ ყველა ის კომპანიები რომლებიც სხვადასხვა სახით არიან დაკავშირებული სამშენებლო ბიზნესთან შეძლებენ მუშაობის განახლება. Ასე გადაწყვიტა მთავრობამ, დღეიდან სამშენებლო მასალების შეძენა ნებადართულია. გეგმის მიხედვით, რომელიც პრემიერმა წარადგინა, თუ კომპანიები შესაბამის ზომებს დაიცავენ, მათ პროდუქტის გაყიდვის საშუალება მიეცემათ. ერთ-ერთი მათგანი, ვინც ონლაინ გაყიდვები აქტიურად განაახლა, სამშენებლო მასალებისა და ტექნიკის კომპანია ციტადელია. კომპანიაში ონლაინ ვაჭრობა რეგულაციებისა და უსაფრთხოების სრული დაცვით მიმდინარეობს. რეგულაციების სრულად მოხსნის შემთხვევაში კი ყველაფერი ძველ რეჟიმს დაუბრუნდება. მომხმარებელს შეუძლია შეიძინოს სამშენებლო მასალები ყველაფერი ფუნდამენტური მშენებლობისთვის სახლიდან გაუსვლელად. იქნება ეს საყალიბე მასალები, ლითონის მასალები, ჰიდროიზოლაცია, თფოიზოლაცია. ნებართვის აღდგენის შემდეგ ვეცდებით რომ სწრაფად დაუბრუნდეთ ჩვეულ რეჟიმს. ქვეყანაში შექმნილი მდგომარეობიდან გამომდინარე გაყიდვების კუთხით რა თქმა უნდა შემცირებული იყო მოთხოვნა. თუმცა რეგულაციების შემსუბუქებასთან ერთად ველოდებით რომ ეტაპობრივად მოიმატებს და იმეც ვიტოვებთ რომ ჩვეულ ნიშნულს დაუბრუნდება. რაც შეეხება უსაფრთხოების ზომებს, კომპანიამ გაატარა რამოდენიმე რიგი ღონისძიება. ერთ-ერთი პირველი ღონისძიება რაც გავატარეთ იყო რომ თანამშრომლები გადავიყვანეთ დისტანციურ რეჟიმზე. უსაფრთხოების ნორმების მნიშვნელობა ციტადელში სრულად ესმით. შესაბამისად, მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის ყველა რეკომენდაცია თანმიმდევრულად სრულდება. ყველა ავტომობილს უტარდება სადეზინფექციო სამუშაობები. მომსახურე პერსონალი აღჭურულია შესაბამისი ტანისამოსით, რაც რისკებს მაქსიმალურად ამცირებს. ციტადელში განმარტავენ, რომ კრიზისიდან გამოსვლის შემდეგ სურთ ახალი მაღაზია გახსნან, რომელშიც უფრო მრავალფეროვანი პროდუქტის შეძენა იქნება შესაძლებელი. ხვდებით რეგულაციების მოხსნა სიახლით. ვაპირებთ გავხსნათ ახალი მაღაზია, ესე ვთქვათ სამშენებლო ჰიპერმარკეტი, სადაც მომხმარებელი შეძლებს შეიძინოს როგორც სარემონტო, ასევე სამშენებლო მასალები. რეგულაციების შესაბამისად კომპანიაში შემოსულ ნებისმიერ პირს უტარდება თერმოსკრინინგი, მსუბუქ და სატვირთო ავტომობილს უტარდებათ სადეზინფექციო სამუშაოები, ასევე ხდება პერსონალის ეკიპირებით აღჭურვა და დისტანციის დაცვა. ყველა იმ ნორმით, რაც არის გათვალისწინებული მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ. ანუ ციტადელი თავის მომხმარებელს თავაზობს დამატებით მიტანის სერვის ქვეყნის მასშტაბით, ასევე ყოველ 4 შაბათ დღეს დილის 9 საათიდან 6 საათამდე ჩვენი მომხმარებელი ისარგებლებს უფასო კონსულტაციით ციტადელის არქიტექტორის და დიზაინერის მხრიდან. კომპანია საგანგებო მდგომარეობის პერიოდი უქმად არ გაუტარებია და მარაგების შევსება სრულად შეძლო, რამაც ოპერაციული რისკები მინიმუმამდე დაიყვანა. ახლა მთავარი კომპანიების მხრიდან ოპერატიული მოქმედება და ნებართვის აღება, არათა სამშენებლო სექტორი, რაც შეიძლება მალე დაუბრუნდეს არსებულ ტემპებს. ოღონდ ეს ყველაფერი უსაფრთხოების ნორმების სრული დაცვით უნდა მოხდეს.